რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევის შედეგები, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები, კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. სტუდიაში თქვენთვის თეიკო ანჯაფარიძე მუშაობს. იპოვე შენი მომავალი. მოусმინე გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ორ მნიშვნელოვან თემაზე. პირველი, საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები და საქართველო, ხოლო მეორე თემა, ასევე აქტუალური და ცხელი თემა, განსაკუთრებით აბიტურიენტებისათვის, რითი ვიხმძღვანელოთ არჩევანის გაკეთების დროს, ასევე რა სიახლეები იქნება წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, როგორ გამოვიყენოთ დარჩენილი დრო გამოცდებისათვის, იმისათვის, რომ კარგად მოვემზადოთ გამოცდებისათვის. გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი არის ნათია მჟავანაძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი, კვლევის კოორდინატორი. მოგესალმებით, ქალბატონო ნათია, და აქვე შევახსენებთ ჩვენ მსმენელებს, რომ მათ შესაძლებლობა აქვს დაგვიკავშირდნენ ტელეფონის ნომერზე 292 11 88 ან 292 11 99. მოგესალმებით. ნათია, ბოლო წლების მანძილზე განათლების სფეროში მზარდ ინტერესი იწვევს საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები, რომლის მიზანი არის სხვადასხვა ქვეყანაში მოსწავლეთა საგანმანათლებლო მიღწევების შეფასება. ამჯერად ჩვენ გვექნება საუბარი პიზაზე, რომ მოუყვეთ ჩვენ მსმენელებს, რა კვლევაზე არის კონკრეტულად საუბარი. პიზა არის მოსწავლეთა შეფასების საერთაშორისო პროგრამა, რომელიც ხორციელდება ეკონომიკური განვითარებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის მიერ. მასში ჩართულია დაახლოებით 70-ზე მეტი ქვეყანა, 30 ქვეყანა არის OECD, ანუ ამ ორგანიზაციის წევრი ქვეყნები. განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყნები, დანარჩენები პარტნიორი ქვეყნები, მათ შორის საქართველო 2009 წლიდან არის ამ კვლევაში ჩართული. და მის მიზანია 15 წლის მოზარდების ცოდნისა და უნარების შეფასება. ეს წიგნიერება მათემატიკა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, ხო? თუ დიახ, სამ სფეროში არის, კვლევა არის ციკლური ხასიათის, მიუხედავად იმისა, რომ სამივე სფერო 3 წელიწადში ერთხელ ფასდება, ყოველ ჯერზე რომელიმე სფერო არის წამყვანი, მაგალითად 2009 წელს, როცა საქართველოს პირველად ჩაერთო, იყო წიგნიერება, 2012 წელს მათემატიკა იყო წამყვანი სფერო, წელს იქნება საბუნებისმეტყველო მეცნიერებები. წელს საბუნებისმეტყველო მეცნიერებები. ნათია, რატომ 15 წლის მოზარდები? და იქნებ კვლევის მეთოდოლოგიასაც ვისაუბროთ თავად. 15 წელი ეს არის ასაკი, როდესაც მსოფლიოში ქვეყნების უმეტესობაში მოსწავლეებს დასრულებული აქვს სავალდებულო განათლების ეტაპი. და კვლევის მიზანი არის დაადგინოს, რამდენად დამზადებს სავალდებულო განათლება, ზოგადი განათლება ადამიანებს დასრული ცხოვრებისათვის და შრომის ბაზარზე წარმატებული საქმიანობისათვის. მასში მონაწილეობას იღებს, თქვათ, არ არის ეს რომელიმე კლასზე მიბმული, მთავარია იყოს 15 წლის კვლევის ჩატარების დროისათვის და არა მარტო სკოლის მოსწავლეები იღებენ მონაწილეობას, არამედ პროფესიული სასწავლებლების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ ამ კვლევებში. რაც შეეხება საქართველოს წელს ჩაერთვება უკვე მესამედ, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, რამდენი სკოლა მიიღებს მონაწილეობას? თქვენ ახსენეთ, რომ 15 წლის მოზარდები არიან ჩართულები ამ კვლევაში, მკითხველებს ავსებენ, ანუ მხოლოდ სკოლის მოსწავლეები, თუ ისინი განკუთვნილი არის ასევე მასწავლებლებისათვის და მშობლებისთვის? დიახ, მეთოდოლოგიის ნაწილში ალბათ დავამატებ. თითოეულ სკოლაში მონაწილეობს მაქსიმუმ 35 მოსწავლე. ისინი ავსებენ ტესტირება საკმაოდ ხანგრძლივი არის. პირველ ნაწილში ისინი ავსებენ ტესტის ბუკლეტს, სადაც შესულია სამივე სფერო, წიგნიერება, მათემატიკა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები. მეორე ნაწილში ისინი ავსებენ მოსწავლის კითხვას, სადაც გროვდება კონტექსტუალური ინფორმაცია და სხვადასხვა ინდიკატორები, რომელიც განაპირობებს და კავშირში არის საგანმანათლებლო მიღწევებთან. გარდა ამისა, მონაწილე სკოლის დირექტორი ან დირექციის წარმომადგენელი ავსებს სკოლის კითხვას და წელს პირველად მონაწილეობენ მშობლებიც ამ კვლევაში.
მათ უნდა შეავსონ მშობლის კითხვა, რომელიც ძალიან საინტერესო ინფორმაციას მოგვაწვდის მათ დამოკიდებულებაზე საბუნებისმეტყველო სწავლებისა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების კუთხით მომავალი კარიერისადმი დამოკიდებულების მიმართ, იმიტომ რომ თქვათ შეიძლება აქ იყოს შეკითხვები, თქვათ როდისიდან იწყებენ ისინი საკუთარ შვილებთან საუბარს საბუნებისმეტყველო მეცნიერებებზე, სამყაროს შესახებ, რა მნიშვნელობას ანიჭებენ ამ საგნების სწავლებას და რამდენად მიზანშეწონილად მიაჩნიათ, რომ თავიანთმა შვილებმა მოღვაწეობა განაგრძონ ამ სფეროში. საქართველოში ტარდება წელს პირველად, როდესაც მშობლებიც უერთდებიან. ზოგადად ეს პრაქტიკა არის აი ამ კვლევასთან მიმართებაში. კვლევაში არის ძირითადი პაკეტი, თქვათ ინსტრუმენტების, მაგრამ არის არჩევითი პაკეტებიც. ამ შემთხვევაში ეს არის არჩევითი ვარიანტი, რომელშიც ჩვენ პირველად ვიღებთ მონაწილეობას. რამდენად არიან აქტიურად ჩართული სკოლები, აი ამ საქართველოს სკოლები, როგორ ხდება მათი შერჩევა, რამდენად არის დაცული კონფიდენციალობა თუნდაც და ალბათ საინტერესოა მათი დამოკიდებულება ზოგადად აი ესეთი ტიპის კვლევების მიმართ. მე ვგულისხმობ სკოლის ადმინისტრაციას ამ ეტაპზე. კვლევაში მონაწილეობა არის ხდება შემთხვევითი შერჩევის პრინციპის დაცვით, თუმცა მრავალეტაპიანია, იმიტომ რომ საბოლოო შერჩევა უნდა იყოს რეპრეზენტატული, უნდა ასახავდეს, თქვათ, მაშინ უნდა მონაწილეობდეს საქართველოს ყველა რეგიონიდან სკოლა. ამ შემთხვევაში ჩვენთან წელს შეირჩა 280 სკოლა, მათ შორის დიდ კონტინგენტიანი და მცირე კონტინგენტიანი სკოლებიც არის გაერთიანებული. დიახ. და სკოლების მხრიდან როგორ ატყობთ, როგორია, რა ეტაპზე არის? ეხლა შერჩევა დასრულებული არის, ანუ რა ეტაპზე ხართ ეხლა და როგორ ფიქრობთ, სკოლა რამდენად აქტიურად ჩაებება თავად აი ამ პროცესში? სკოლების მხრიდან ინტერესი საკმაოდ მაღალია, თუმცა წელს ცოტა პრობლემური არის ის, რომ რამდენიმე კვლევა დაემთხვა პარალელურად და ძალიან დაუტვირთეთ სკოლები ამ მხრივ, თუმცა თანამშრომლობის სურვილი ბუნებრივია არსებობს. გარდა ამისა, ჩვენ საშუალებას ვაძლევთ სკოლებს კონფიდენციალობის დაცვით, გამოითხოვონ ინფორმაცია და ჩვენ შეგვიძლია სკოლებს მივაწოდოთ მათი სკოლის მიღწევების შესახებ ინფორმაცია, რომელიც სხვასთან არავისთვის ხელმისაწვდომი არ იქნება. ამიტომ ესეც თქვათ ზრდის მათ მოტივაციას. მშობლებთან მიმართებაში ალბათ საინტერესოა. მესმის რომ წელს პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოში მშობლები ერთობიან ამ პროცესში, მაგრამ რა მოლოდინი გაქვთ თქვენ რამდენად აქტიურები იქნებიან ისინი და გულწრფელები რაც მთავარია? ეს ცოტა პრობლემური საკითხი არის, როგორც იცით, ძირითად კვლევამდე ერთი წლით ადრე ტარდება საცდელი კვლევა, ამ ხნის განმავლობაში მშობელთა დამოკიდებულება თქვათ სხვადასხვაგვარი არის. ნაწილი სკოლები აღნიშნავენ, რომ საკმაოდ პრობლემური არის მშობლების დაინტერესება კითხვით, მით უმეტეს რომ ეს არ აისახება თქვათ მათი შვილების მიღწევებზე, ან თქვათ რაიმე ზეგავლენას არ ახდენ სწავლასა და სწავლებაზე, თუმცა მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციას მივიღებთ მშობლის კითხვარიდან, რაც შეიძლება აისახოს სახელმწიფო პოლიტიკაში საბუნებისმეტყველო მეცნიერების სწავლების კუთხით და აუცილებელია მათი უფრო მეტად გააქტიურება. მთავარი მიზანი რა არის ამ კვლევის, რა უნარს ამოწმებს ეს კვლევა და რაც უნდა მოითხოვებათ მონაწილეებს? ნიშნულოვანი აღნიშნავს და განსხვავებით სხვა კვლევებისგან, რომლებიც მიბმული არის, თქვა, ამოწმებს ეროვნულ სასწავლო გეგმით შესწავლის ცოდნასა და უნარებს, პიზა ასე პირდაპირ მიბმული არ არის ეროვნულ სასწავლო გეგმასთან, ძირითადად, თქვა, წიგნიერების ნაწილში ხდება სხვადასხვა გარდა პირდაპირ გაგებისა და ინფორმაციის წაკითხვისა, ისეთი უნარების მეტაკოგნიტური უნარების შეფასება, რომელიც საჭირო არის, თქვა, რაღაც სხვადასხვა ტიპის ინფორმაციის გააზრების, აღქმის და გაანალიზებისათვის. საბუნებისმეტყველო მეცნიერებები და მათემატიკაც ნაკლებად არის კონცენტრირებული ფაქტობრივი ცოდნის შემოწმებაზე, უფრო ფასდება როგორ შეუძლიათ მოსწავლეებს ამ ცნებებით აზროვნება, გამოყენება, თქვა, სხვადასხვა კონტექსტში რაიმე პრობლემის გადასაჭრელად, ან თქვა, რაიმე საკითხთან დაკავშირებით საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ცნებებით რაიმე ფენომენის ახსნა და დასკვნის გამოტანა
დასაბუთებული. და მიზანი რა იქნება საბოლოო თუ შეიქნება რაიმე სტრატეგიული ტიპის დოკუმენტი ხომ არის იქნება ეს კვლევა მხოლოდ კვლევისთვის ხო არ ტარდება ალბათ არის გარკვეული მიზანი ალბათ იგეგმება რაღაცა აი ამ შედეგების გამომზეურების შემდეგ რითი ხელმძღვანელებთ შემდეგ ანუ რა ტიპის სახელმძღვანელოში გენს თვითონ ეს შედეგი. კვლევა მნიშვნელოვანი არა მარტო იმიტომ რომ მიდება თქვა რეიტინგები და დიახ ეს რეიტინგული სიები თავისთავად საინტერესო და მნიშვნელოვანი კომპონენტი არის კვლევის. მნიშვნელოვანი კომპონენტია თუმცა გარდა აი ამ ძირითადი ინდიკატორებისა კვლევის შედეგად შეგროვდება ინფორმაცია კონტექსტუალური ინდიკატორების და ტენდენციების ამსახველი ინდიკატორების შესახებ. განსაკუთრებით ხაზს გავუსვამდი ტენდენციების ამსახველ ინდიკატორებზე, იმიტომ რომ ეს თქვა საშუალებას მოგცემს როგორც იცი საქართველოს თქვა არც ისე სახარბიელო შედეგები ქონდა საერთაშორისო კვლევებში, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ 2009 წლის მონაცემები გვაქვს და ახლა გვექნება 2015 წლის მონაცემები, დავინახავ ძირითად ტენდენციებს თქვა რომელიც შეიძლება აიხსნებოდეს იმ რეფორმებით, რაც ქვეყანაში ტარდება, ან იმ რეფორმების საჭიროებით, რაც ამ მათი მკუთხით უნდა განხორციელდეს მომავალში. ამიტომ ეს იქნება პოლიტიკის განათლების პოლიტიკის განსაზღვრულებისა და დამგეგმავებისთვის სახელმძღვანელო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის წყარო, რომელიც შესაბამისი გამოყენების შემთხვევაში შეიძლება ძალიან წარმატებით აისახოს ჩვენი მოსწავლეების სწავლასა და სწავლებას. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნათია, შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევებზე. ჩვენი სტუმარი იყო ნათია მჟავანაძე. გადაცემაში ახლა რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. იპოვე შენი მომავალი. მოусმინე გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ საუბრობთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე და ჩვენი სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ქალბატონი მაია გაბუნია. დიდი მადლობა ქალბატონ მაია სტუდიაში მობრძანებისათვის. დავიწყოთ მთავარი თემით უკვე დამტკის და განრიგი და აბიტურიენტებმა იციან რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები წელს დაიწყება 2 ივლისს. რამდენი საგამოცდო ცენტრი იქნება წელს? პირველ რიგში მოგესალმებით. წელს ისევე როგორც წინა წელს 19 საგამოცდო ცენტრი გვექნება იმავე ქალაქებში, რომელ ქალაქებში წინა წელსაც იყო, ეს გახლავთ თბილისი, ქუთაისი, ფოთი, ზუგდიდი, ახალციხე, ბათუმი. არ გამომრჩეს ქუთაისში გვაქვს რამოდენიმე ცენტრი ოზურგეთი რა თქმა უნდა თელავი როგორც იცით ადრე წლებში სიღნაღში ქონდა საგამოცდო ცენტრი მაგრამ მონაწილეთა რაოდენობა რადგან შედარებით მცირე იყო ამიტომ იქ უკვე შარშანაც აღარ გავხსენით საგამოცდო ცენტრი ანუ ისევე როგორც წინა წელს წელსაც 19 საგამოცდო ცენტრი გვექნება ქალბატონ მაია გამოცდები იწყება ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით ეს ერთგვარი ტრადიცია ეს ერთგვარი ტრადიცია ანუ 2-ში და 3-ში ჩვენ გვექნება ქართული ენასა და ლიტერატურაში 4 სესიად ჩატარდება გამოცდები და შემდეგ უკვე შაბათ-კვირას დაისვენებენ აბიტურიენტები და შაბათს და სამშაბათს ანუ იქ არის თუ არ ვცდები 6 და 7 მოდის მერე შემდეგ ხო ანუ 2-ში და 3 მერე 4 და 5 დავისვენებთ 5 და 6-ში უკვე ზოგადუნარებში შეავარებენ გამოცდებს როგორც წესი ჩვენ ერთიანი ეროვნულ გამოცდებს ვიწყებთ ქართული ენითა და ლიტერატურით გამომდინარე იქიდან რომ გასასწორებლად ყველაზე უფრო დიდი დრო სჭირდება ქართული ენისა და ლიტერატურის წესების გასწორებას. აქედან გამომდინარე, პირველად ვიწყებთ ქართული ენა და ლიტერატურის გამოცდით. ქართული ენისა და ლიტერატურა. აი, კითხვა რადგან გასწორებაზე დაიწყეთ საუბარი, ერთ-ერთი კითხვა, რომელიც ჩვენმა ერთგულმა მსმენელმა მოგწერა, წელს შედარებით გვიან იწყება გამოცდები და ანუ პასუხები და შედეგებიც შესაბამისად დაიგვიანებს თუ არ დაიგვიანებს, თუ რაზე არის დამოკიდებული, ალბათ აინტერესებთ ზოგადად, როგორ ხდება და როდის ხდება შედეგების გამოქვეყნება, იქნება აი ამ სისტემაზე ვერსიის საკითხებზე. ჯერ ერთი მოდით დავიწყოთ იქიდან რომ შედეგების გამოცხადება ალბათ ყველაზე უფრო მეტად დამოკიდებულია იმაზე თუ რამდენი აბიტურიენტი მონაწილეობს ახლა მოგეხსენებათ წელს ბევრად მეტი აბიტურიენტია ვიდრე წინა წელს მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ თქვათ შედეგები უფრო მოგვიანებით იქნება აქვე შევახსენებ რადიო მსმენელებს რომ თქვენ იცით რომ ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი გამოცდის პასუხების ფურცელი ანუ ასე ვთქვათ თქვენ იცით რომ პასუხების ფურცელია ძირითადად
ნაშრომი ამ შემთხვევაში სწორდება ორი გამსწორებლის მიერ თუ თქვათ ორი გამსწორებლის შედეგებში იქნება განსხვავება ქულაში ამ შემთხვევაში ნაშრომს ასწორებს მესამე ანუ ჯგუფის ხელმძღვანელი ანუ ამას რა თქმა უნდა გარკვეული დრო სჭირდება შემდეგ ჩვენ შევეცდებით როგორც წინა წელსაც ეტაპობრივად დავდოთ შედეგები აბიტურიენტები ეტაპობრივად გაეცნობიან შედეგებს ხოლო მას შემდეგ როდესაც უკვე ყველა აბიტურიენტს ეცოდინება შედეგი ყველა საგანში ჩვენ ვაცხადებთ სააპელაციო პერიოდს სააპელაციო პერიოდი მაქსიმუმ 5 დღე გასტანს და სწორედ ამის შემდგომ, როდესაც სააპელაციო პროცესის დასრულდება და უკვე ეს შედეგები გვეცოდინება, უკვე ჩარიცხვებიც განხორციელდება. ანუ დამოკიდებულია ასევე თუ რამდენი სააპელაციო განაცხადის შემოვა ზოგადად საბოლოო პირველადი შედეგების გამოცხადების ანუ პირველადი შედეგი გასწორებისთანავე ქვეყნდება, ხო? შარშანაც ასეთი პრაქტიკა არსებობს წელსაც ასევე მოხდება. ანუ ეტაპობრივად გაიგებენ აბიტურიენტების შედეგებს. ანუ დაიდება მათი ნაშრომი დასკანირებული დაიდება მათი შედეგები თითეული საკითხების მიხედვით და ჯამური ქულა. როდესაც სააპელაციო პერიოდი გამოცხადება, თუ აბიტურიენტი არ ეთანხმება შეფასებას, ამა თუ ის საგანში ის ვალდებულია შეაფსოს განცხადება, მიუთითოს კონკრეტული დავალება, რომელ დავალებაშიც ის არ ეთანხმება შეფასებას და შემდგომ გაიგებს საბოლოო შედეგს. შესაძლებელია სხვა შორის აქვე ვიტყვი სააპელაციო განაცხადების შემოტანის დროს რატომღაც ზოგს გონია რომ მხოლოდ შეიძლება მოემატოს ქულა შეფასებაში თუმცა აქ დასაშვებია ისიც რომ შეიძლება ქულა დააკლდეს კიდევაც ქალბატონ მაია ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური კითხვა აბიტურიენტებისათვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კითხვა ამ ეტაპზე არის საგამოსთო ბარათები. როდიდან დაიწყება საგამოსთო ბარათების დარიგება, სად მიიღებენ ეს აბიტურიენტები საგამოსთო ბარათებს, დეტალური ინფორმაცია რომ მივაწოდოთ ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება პლასტიკურ ბარათებს, აბიტურიენტები, ანუ მე-12 კლასის მოსწავლეები მიიღებენ სკოლაში, სადაც ისინი სწავლობენ, ხოლო რაც შეეხება კურსდამთავრებულებს, მათ რეგისტრაციის დროს უნდა მიეთითებინათ მათთვის სასურველი რესურს ცენტრი, სადაც მათ სურვილი აქვთ აიღონ პლასტიკური ბარათი. ანუ პლასტიკური ბარათების გაცემა მე ვფიქრობ, რომ უკვე დაიწყება ივნისის დასაწყისიდან და ისინი ვალდებული არიან მიმართონ იმ რესურს ცენტრს, აქ საუბარია კურსდამთავრებულებზე, რომელი რესურს ცენტრიც მათ მიუთითეს სარეგისტრაციო ფორმის შევსების დროს. როდესაც ონლაინით გაიარეს რეგისტრაცია. კიდევ ერთი კითხვა, რომელსაც პასუხი აინტერესებს აბიტურიენტთა უმრავლესობას, როდის გამოქვეყნდება შეფასებისა და გამოსწრების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე უფასო მიმართულებების სია? მინდა გითხრათ, რომ გუშინ უკვე მთავრობის დადგენილება იქნა მიღებული, სადაც უკვე გარკვეულად არის ის თანხები დაფიქსირებული, რა თანხებიც გამოყო სახელმწიფომ ზოგადად სახელმწიფო გრანტებისთვის და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში ჩვენს ვებგვერდზე განთავსდება ის პროგრამები, რომელ პროგრამებზეც სწორედ მოხდება სახელმწიფო დაფინანსება. ანუ აქ ლაპარაკია პროგრამები, სადაც ჩარიცხვის შემთხვევაში აბიტურიენტი მიუხედავად იმისა, მან მიიღო თუ არა სახელმწიფო გრანტი, მაინც დაფინანსდება სახელმწიფოს მიერ. ქალბატონ ბაია, ერთგვარად რაღაც ტექნიკურ დეტალს უნდა შევეხოთ, მაგრამ ეს ის საკითხებია, რომელიც აბიტურიენტთა გარკვეულ წრეს აინტერესებს. როდის უნდა წარმოადგინონ ცნობა, თქვათ იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ გარკვეული პრობლემა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ასევე ატესტატთან დაკავშირებით არის ხოლმე ხშირი კითხვები, როდის ვინ უნდა წარმოადგინოს და რა ვადაში უნდა წარმოადგინონ მას ეს დოკუმენტაცია. რაც შეეხება სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებს, რომლებმაც მონიშნეს რეგისტრაციის დროს სპეციალური ველი, სადაც იყო მითითებული ჭირდებოდა თუ არა მათ სპეციალური საჭიროებები ერთიანი ეროვნული გამოსების ჩატარების დროს, ისინი ვალდებულნი იყვნენ 20 მაისამდე წარმოედგინათ 20 აპრილამდე წარმოედგინათ ჩვენთან ცნობები და სხვა შორის საკმაო რაოდენობით არის უკვე წარმოდგენილი. თუმცა მათ ვინც ვერ მოასწრო 20 აპრილამდე ამ ცნობის ანუ ფორმასის წარმოდგენა, მე მათ ვურჩევ რომ დროულად წარმოადგინონ ჩვენთან ფორმები, იმიტომ რომ თუ ეს აუცილებელი რომ მათ გარკვეული პირობები შეუქმნათ, ჩვენ აქ ლაპარაკია თქვა დროის დამატებაზე, შრიფტის გაზაზე და ასე შემდეგ, მათ ვთხოვ რომ დროულად წარმოადგინონ ფორმა 100. მაგრამ აქვე გეტყვით იმას, რომ ფორმა 100-ის წარმოდგენა ავტომატურად არ ნიშნავს იმათ, რომ მათ უკვე დაემატება დრო. ჩვენთან შექმნილია კომისია
კომისია, განიხილავს კომისია შესაბამის ცნობას თუ საჭიროა მოხდება კონკრეტული ამ აბიტურიენტის შეფასება და მხოლოდ ამის შემდგომ მოხდება გადაწყვეტილების მიღება, დაემატება თუ არ დაემატება მას, თქვა საგამოსოდრო ან შეუქმნით თუ არა იმ პირობებს, რომელსაც ის ითხოვს. კონკრეტული, თქვა არის მოტორული დარღვევა, არის თქვა სმენა დაქვეითებული ბავშვები, მხედველობა დაქვეითებული და ასე შემდეგ. ჩვენ ამ წლების განმავლობაში მათ შეძლებს დაგვარად ყოველთვის ვუწყობთ ხელს, ანუ ვუქმნით შესაბამის პირობებს. თქვენ მეორე შეკითხვა დაამისვით, დიახ, რაც შეეხება ატესტატს. მათ ვინც სკოლა დაამთავრა 2011 წლამდე, ისინი ვალდებული არიან ჩვენთან გამოცდების ეროვნულ ცენტრში 20 ივნისამდე წარმოადგენონ ატესტატის ასლი. და ასევე ისინი, ვისაც უცხო ქვეყანაში აქვს მიღებული განათლება და იქ აღებული ატესტატი, ისინი ვალდებული არიან 10 აგვისტომდე წარმოადგენონ ჩვენთან შესაბამისი დოკუმენტი. ანუ აღიარების დოკუმენტია ამ შემთხვევაში საუბარი, რომელსაც გასცემს აკრედიტაციის, ანუ განათლების განვითარების ცენტრი. განათლების ხარისხის განვითარების ცენტრი. ქალბატონო მაია, გრძელდება რეგისტრაცია დასრულებული არის, მაგრამ აბიტურიენტებს კიდევ აქვთ შესაძლებლობა რამდენიმე თვის განმავლობაში ცვალონ მათთვის სასურველი საგანმანათლებლო პროგრამები, ანუ გარკვეული ცვლილებები შეიტანონ საკუთარ რეიტინგულ სიაში, დაამატონ, წაშალონ, შეცვალონ ადგილმდებარეობა. აი ამასთან დაკავშირებით რომ მისცეთ გარკვეული რეკომენდაციები აბიტურიენტებს, ერთი კიდევ ერთხელ მიუთითოთ ისი განხორციელების უფლება აქვთ მათ და გარდა ამისა რას ურჩევთ თქვენ რითი იხმჩხანელონ საკუთარი რეიტინგული სიის შედგენის დროს? რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია აბიტურიენტებს სააპელაციო განაცხადების მიღების დასრულებამდე აქვთ უფლება აირჩიონ, თვალონ მათ მიერ გაკეთებული არჩევანი. რატომღაც მე ადრეც ჩვენ ეთერში როცა ვგზავნოდით, მაგრამ თემის აქტუალობიდან გამომდინარე ისე დავუბრუნდით აი ამ თემას. უპასუხებ თქვენ შეკითხვას, ანუ მათ შეუძლიათ წაშალონ მათ მიერ გაკეთებული არჩევანი და ალბათ თავად აბიტურიენტები მიხვდებიან და იციან რომ წაშალონ და დაამატონ, რა თქმა უნდა, წაშალონ, გააკეთონ საერთოდ ახალი არჩევანი, ის ძველი არჩევანი შეიძლება არ მოსწონ, შეუძლიათ წაშალონ და გააკეთონ ახალი არჩევანი, მაგრამ აქვე ვეტყვი მათ, რომ აქ საუბარია მხოლოდ პროგრამების არჩევაზე. ის რომ მათ უკვე აირჩიეს შესაბარებელი საგნები, საგამოსო ქალაქი, ამ ნაწილს უკვე ისინი ვეღარ შეცვლიან და მხოლოდ ერთადერთი რისიც ცვლილებაც მათ შეუძლიათ დაამატონ და აირჩიონ, ეს არის პროგრამების ჩამონათვალი. პროგრამების ჩამონათვალის გაკეთების დროს ყურადღება მიაქციონ იმას, თუ სად მდებარეობს უმაღლესი სასწავლებელი, იმიტომ რომ ხშირად გქონია ჩვენ შემთხვევა, მოუმართავს ჩვენთვის ჩარიცხულ აბიტურიენტს, რომ მან არ იცოდა, რომ ესა თუ თქვა კონკრეტული უმაღლესი არ იყო თბილისში არ ახორციელებდა სწავლებას და ასე შემდეგ. აი ეს ამომწურავი ინფორმაცია განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე ცნობარში არის მითითებული მისამართი უმაღლესი სასწავლებლის ქალაქი, სადაც ახორციელებს უმაღლესი სასწავლებელი სწავლის სწავლა პროგრამაზე, ამა თუ იმ პროგრამაზე სწავლებას და სხვათა შორის არის იქ რამოდენიმე უმაღლესი სასწავლებელი, სადაც ამ უმაღლეს სასწავლებლებს როგორც თბილისში, ასევე რეგიონშიც აქვთ თქვაც სასწავლო პროგრამას, იქაც ახორციელებენ, ამასაც უნდა მიაქციონ ყურადღება. მიაქციონ ყურადღება სწავლის საფასურ სამწუხაროდ ამასაც არ აქცევენ ყურადღებას და ეხლა მე არ მინდა გამომივიდეს რაღაც ისეთი ანტირეკლამა ან რეკლამა. ხშირ შემთხვევაში აბიტურიენტები წერენ მაღალფასიან უმაღლეს სასწავლებლებს, იმიტომ რომ აი დაიზღვიონ თავი. ბევრ თქვა აბიტურიენტს უთქვამს ჩემთვის და მოუმართავს წერილობითაც თქვა ჩვენთან ინფორმაციაც თქვა დაუწერიათ, რომ რატომღაც გონიათ რომ თუ იქ ვერ მოხვდება, თქვა მერე მაინც დაბალფასიანზე ხომ მოხვდება. ნუ არასწორი განმარტება ეს მართალი გითხრათ, მე არც ერთ უმაღლეს სასწავლებელს ამ შემთხვევაში არ გამოვყოფ და ყველა უმაღლეს სასწავლებელი შესაბამისად ახორციელებს სწავლის სასწავლო პროცესს, რა თქმა უნდა, ისევ ერთ-ერთი უმაღლესი სასწავლებელი აკრედიტაციას ვერ მოიპოვებდა და მათ უფლებაც არ ექნებათ სწავლების, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მიაქციონ ამასაც ყურადღება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენთან შემოდიან წერილობით, მერე ჩვენ გთხოვთ მოგცეთ საშუალება, რომ არა ამ პროგრამაზე, არამედ სხვა პროგრამაზე ჩავირიცხოთ, სადაც იქ ფასი შედარებით დაბალია. ანუ ამას ჩვენ არ წყვეთ და არც ვცვლით და არც გვაქვს ამის უფლება. ამიტომ, როდესაც არჩევანს აკეთებენ, მათ მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ, გულდასმით წაიკითხონ,
ცნობარი მიაქციონ ყურადღება თქვათ იქ რომელ საგანს აქვს უფრო მეტი კოეფიციენტი თუ თქვათ მე ვიცი რომ ისტორიაში ყველაზე მაღალ ქულას მივიღებ რა თქმა უნდა სასურველია ავირჩიო ის პროგრამა სადაც ისტორიას ყველაზე მაღალი კოეფიციენტი აქვს თქვათ თუ ვიცი რომ ზოგად უნარებში ძალიან მაღალ ქულას მივიღებ და თქვენ იცით რომ მეტნაკლებად მაინც ზოგად უნარებზეა დამოკიდებული ამ გრანტის მოპოვებაც ხომ თუმცა ეს ცალკე თემაა მაინც თქვათ ავირჩევდი იმ პროგრამას სადაც ზოგად უნარებს აქვს ძალიან მაღალი კოეფიციენტი და ასე შემდეგ ანუ ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც მე პრიორიტეტულ არჩევანს ვაკეთებ პრიორიტეტი რას ნიშნავს ჩემთვის მე პირველ რიგში ვწერ ჩემთვის ყველაზე უფრო მეტად სასურველ უმაღლეს სასწავლებელს შეიძლება ამ შემთხვევაში ჩემი სურვილი და შესაძლებლობები არ ემთხვეოდეს ერთმანეთს მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ მაგრამ თუ კი თქვათ მე ვიცი რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თითქმის ყველა პროგრამაზე გაზრდილია მინიმალური კომპეტენციის ზღვარი რითაც შეიძლება ჩავირიცხო ამ პროგრამაზე რა თქმა უნდა აქ შენც უნდა აკმაყოფილებდე იმას რომ თქვათ 50%-ზე მეტი მიიღო თქვათ რომ არის კონკრეტული პროგრამები სადაც 50%-ზე მეტი უნდა ქონდეს მიღებული მისაღები მაქსიმალური ქულის რომ მოხდეს შენი ჩარიცხვის განხილვა ამის გასაანალიზებლად მათ აქვთ დრო, როდესაც გაიგებენ პირველად შედეგებს. ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია გარკვეული სურათი შეექმნება. აღნიშნე რომ სააპელაციო პერიოდის დასრულებამდე ეს იმას ნიშნავს რომ ამ დროს მე უკვე ვიცი ჩემი შედეგი და მე შემიძლია გავთვალო თქვათ მაქვს თუ არა შანსი რომ ჩავირიცხო ამ პროგრამაზე. აქვე კიდევ ალბათ მათ ვთხოვდი რომ მხოლოდ ერთი და ორი პროგრამას ნუ ჩაწერენ. აი ჩვენ გქონდა ძალიან რამდენის ჩაწერის უფლება აქვს. განუსაზღვრელი რაოდენობით შეუძლიათ ჩაწერონ პროგრამა. თუმცა რა თქმა უნდა მე შემიძლია ავირჩიო მხოლოდ ის პროგრამა, სადაც ის არჩევითი საგანი ბარდება, რომელიც მე უკვე არჩეული მაქვს. ანუ ამ არჩევითი საგნის ცვლილების უფლება მათ არ აქვთ და აქვე თუ ნებას მომცემთ, აქვე ვიტყოდი შემოქმედებით უმაღლეს სასწავლებლებზე. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ შემოქმედებით უმაღლეს სასწავლებელში მე ვერ ჩავირიცხები ისე თუ მე არ გავიარე შემოქმედებითი ტური. ამიტომ მე მათ ურჩევ ვისაც არჩეული აქვს შემოქმედებითი უმაღლესი სასწავლებლები დროულად მიაკითხონ უმაღლეს სასწავლებლებს, რამე თუ მათ უკვე იქ მიაწვიან ამ უმწურავ ინფორმაციას, როდის არის შემოქმედებითი ტური, რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში აბიტურიენტმა და ასე შემდეგ. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მთავარი ამოსავალი წერტილი არის მაინც აბიტურიენტის სურვილი. რა თქმა უნდა აბიტურიენტის სურვილი აბიტურიენტმა მისი სურვილით უნდა გააკეთოს არჩევანი. ისე კი არა რომ თქვათ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ეს არ არის არავიზე დამოკიდებული, ეს არის დამოკიდებული მხოლოდ აბიტურიენტზე. მან უნდა ისწავლოს, ის უნდა დაეუფლოს ამ პროფესიას და არა ვიღაცამ ურჩიოს რომ აი იქნებ უმჯობესია რომ აქ ჩააბარო. მან თავად უნდა გააკეთოს არჩევანი, მაგრამ გააკეთოს ჭკვიანური არჩევანი. და ბოლო კითხვა სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, ჩვენ ამ თემაზე გვქონია საუბარი ჩვენს წინა გადაცემებში, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ რომ უთხრათ ჩვენს აბიტურიენტებს მივაწოდოთ ინფორმაცია თუ ჩვენ მე ვაბალებ ორ არჩევით საგანს. რა ხდება ეს მაყენებს მე უპირატეს მდგომარეობაში როგორ ვიღებ დაფინანსებას და თუ რომელიმე საგანში ვერ გადავლახე მინიმალური კომპეტენციის ზღვარი რა ხდება? უპირატესობას რა თქმა უნდა მანიჭებს გამომდინარე იქიდან თუ მე არჩეული მაქვს ისეთი პროგრამები სადაც ორივე ეს არჩევითი საგანი ბარდება. და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში თუ მე ორივე არჩევით საგანში გადავახე მინიმალური კომპეტენციის ზღვარი ამ კონკრეტულ პროგრამაზე ორჯერ განიხილება ჩემი ჩარიცხვა. თუ მე ვაბარებ ბიოლოგიას და ქიმიას, მათ მედიცინის მიმართულებით რომელიმე პროგრამაზე, როგორც ბიოლოგიით, ასევე ქიმიით განიხილება ჩემი ჩარიცხვა. პირველ რიგში განიხილება იმ საგნით, რომელ საგანშიც მე უფრო მაღალი ქულა მაქვს მიღებული, თუ თქვათ იმ საგნით ვერ ჩავირიცხე, მეორე საგნითაც განიხილება ჩემი ჩარიცხვა. ასევე თუ მე ორივე საგანში გადავახე მინიმალური კომპეტენციის ზღვარი და ჩავირიცხე ისეთ პროგრამაზე, სადაც ეს ორივე არჩევითი საგანი ბარდებოდა, ორივე არჩევითი საგნით განიხილება ჩემი საგრანტო კონკურსში მონაწილეობა. რა თქმა უნდა ეს პრივილეგია, მაგრამ აქვს ასევე უარყოფითი მხარე. თუ მე ჩავიჭერი რომელიმე არჩევით საგანში, ვერც ერთ შემთხვევაში მე გრანტს ვერ მოვიპოვებ. აი ეს არის ძალიან მიუხედავად იმისა, რომ მეორე საგანში მექნება მაღალი შეფასება. თქვათ, ვაბარებ ბიოლოგიას და ქიმიას, ბიოლოგიაში მივიღე ძალიან მაღალი ხულა, ჩავირიცხე უმაღლეს სასწავლებლის რომელიღაც კონკრეტულ პროგრამაზე, მაგრამ ამავე პროგრამაზე ბარდებოდა თუ არ ბარდებოდა, ამას აღარა აქვს უკვე მნიშვნელობა ის არჩევითი საგანი და მე ვერ გადავახე მინიმალური კომპეტენციის ზღვარი სამწუხაროდ, მე გრანტს ვერ მოვიპოვებ, თუმცა ბიოლოგიით ჩვეულებრივად მოხდება ჩემი ჩარიცხვა.
ქალბატონო მაია, ბოლო წინადადებისთვის გვაქვს დარჩენილი დრო. ხომ არ მისცემთ კიდე განსაკუთრებულ რეკომენდაციას აბიტურიენტებს, აი რეიტინგულ სიასთან მიმართებაში, რომელიც მათ ძალიან აინტერესებთ და გამოადგებათ. აი განსაკუთრებულად ვთხოვ, რომ პირველ რიგში დაწერონ ყველაზე უფრო მეტად სასურველი პროგრამა, მათთვის ყველაზე უფრო მეტად სასურველი პროგრამა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისათვის და მომწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომ ჩვენი სტუმარი იყო შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი მაია გაბუნია. ხვალ იმედის დილის ეთერში ჩვენ ჩართვა გვექნება და ვისაუბრებთ ფიზიკის გამოცდაზე. რადიო მსმენელებს კი მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევის შედეგები, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები, კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.